მოგესალმებით. აზროვნების აკადემიას აქვს ახალი ინიციატივა, ეს ლიტერატურის კურსი, რომლის ფარგლებშიც მე წავიკითხავ სამ ლექციას საუბარს. და ჩემი თემები იქნება ბერძნული ტრაგედია, ბერძნულ ტრაგედიაში ტრაგედიის სამი დიდი წარმომადგენელი: ესქილე, სოფოკლე და ევრიპიდე, შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი და გოეთეს ფაუსტი. ჩემი მიზანი იქნება თვითონ ჩემთვის იყოს ყოველთვის ახალი თავგადასავალი ამ ავტორებთან ურთიერთობა, და ეს ჩემი თავგადასავალი გავუზიაროს სხვებსაც და ვანახო, რატო არის ასეთი ავტორები და მათი ნაწარმოებები მარადიულად თანამედროვე და აქტუალური, რა ქმნის მათ ასეთებად და რატო რჩებიან ისინი ასეთები, რა იყო თავის ეპოქაში ეს ნაწარმოები, რატო შეიქმნა მაშინ, რატო იყო აქტუალური ის იდეები, რაც მათშია გამოხატული იმ დროს, ეს ჩვენ წელთაღრიცხვა და მე-5 საუკუნეში, ან მე-12 და მე-13 საუკუნეში საქართველოში, ან მე-18 საუკუნის ევროპაში, და რა აქტუალობა აქვს ამ იდეებს დღესაც, და ექნებათ აქტუალობა მანამ სანამ კაცობრიობა იარსებებს.